მოგესალმებით, ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ სახუთი და გამოყენებით ხელოვნების მეექვსე კლასის გზამკვლევს, რომელიც გიჩვენებთ, როგორ უნდა წარიმართოს საგნის სწავლასწავლების პროცესი მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნების შესაბამისად. Გზამკვლევში გამოყენებულია მეექვსე კლასის გამომცემლობა მერიდიანის გრიფირებული სახელმძღვანელო და აქვეა დამხმარე რესურსად წარმოდგენილი გაკვეთილები ტელესკოპიდან. Როგორც მოგიხსენებათ, ჩვენ საგანში დაწყებით საფეხურზე არ არის განსაზღვრული სავალდებულო თემების ჩამონათვალი, ამიტომ ჩვენი მხრიდან გთავაზობთ სარეკომენდაციო თემებს, რომლებიც მორგებულია სახელმძღვანელოს პარაგრაფებს და უნდა აღინიშნოს, რომ იგივე პრინციპებზე დაყრდნობით მასწავლებელს შეუძლია თავად შექმნას მსგავსი ან სრულიად განსხვავებული სცენარი. Ჩვენი თემების ჩამონათვალი სახელმძღვანელოდან კი აი ამ ცხრილში მარცხენა ველშია წარმოდგენილი, რომელიც სულ არის 7 თემა. Და ახლა წარმოგიდგენთ პირველ თემას, ეს არის თაბეჭდილებები და ემოციები და ამ თემის ფარგლებში დაგეგმილ კომპლექსურ დავალებას ფერწერულ ნამუშევარში განწყობის ემოციის გადმოცემა. Ამ კომპლექსური დავალების სასწავლო მიზანს წარმოადგენს კონკრეტული სამიზნე ცნებების დამუშავება. Მნიშვნელოვანია, რომ კომპლექსური დავალების პირობა იყოს კონკრეტული, მკაფიოდ ჩამოყალიბებული, რათა მოსწავლეებმა ზუსტად იცოდნენ, რა მოეთხოვებათ მათ ამ დავალების ფარგლებში. Მოდი ახლა გავეცნოთ ჩვენი კომპლექსური დავალების პირობას. Შექმენი ფერწერული ნამუშევარი, გადმოეცი განწყობა და ემოცია, ჩანაფიქრი შესაბამისად, შეარჩიე კომპოზიცია და გამოსახულებები, განაწილე სასურათო სიბრტყეზე. Გამოიყენე ცივი, თბილი, კონტრასტული, მოანთესავე ფერები, ნახევარტონები და მონაზვნები. Ნამუშევარში ნამუშევრის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინე, რა ტიპის კომპოზიცია შეარჩე და როგორ გაანაწილე საგნები სასურათო სიბრტყეზე, როგორ გამოიყენე ფერის შესაძლებლობები განწყობის ემოციის შესაბამისად, გადმოსაცემად, როგორ გამოიყენე ფერწერის ტექნიკა ნამუშევარში ჩანაფიქრის შესაბამისად. Კომპლექსურ დავალებაში ნათლად ჩანს, რა შემოქმედებითი პროდუქტი უნდა შექმნას მოსწავლემ და რა ქვეცნებები უნდა გამოიყენოს ამისთვის. Სახვით და გამოყენებით ხელოვნებაში დაწყებით საფეხურზე განსაზღვრული გვაქვს სამი სამიზნე ცნება. Ერთი კომპლექსური დავალების ფარგლებში შესაძლებელია დამუშავდეს სამივე სამიზნე ცნება, ასე ხდება ჩვენ შემთხვევაში, ასევე ორი სამიზნე ცნება ან ერთი. Მოდი გავეცნოთ ჩვენი კომპლექსური დავალების სამიზნე ცნებებს, სახვითი ხელოვნების მხატვრულ გამომსახველობითი საშუალებები, ელემენტები და ხერხები, პრინციპები და ამ შემთხვევაში ამ სამიზნე ცნებიდან ჩვენს კომპლექსურ დავალებაში მუშავდება ქვეცნება ფერი, ცივი, თბილი, კონტრასტული, მონათესავე ნახევარტონები და ასევე პრინციპებიდან კომპოზიციური განაწილების საფუძველი. მეორე სამიზნე ცნება, სახვითი ხელოვნების ტექნიკა და ჩვენ გვაქვს აქ ფერწერის ტექნიკა და მესამე სამიზნე ცნება დარგები და ჟანრები და დარგი ფერწერაა წარმოდგენილი ჩვენს კომპლექსურ დავალებაში. Ამ სამიზნე ცნებების დამუშავებით მოსწავლე უნდა გავიდეს სახვითი და გამოყენებით ხელოვნების სტანდარტით განსაზღვრულ პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე შედეგზე. Აქვეა წარმოდგენილი სამიზნე ცნებების მკვიდრი წარმოდგენები, რომლებიც გვიჩვენებს, თუ რა განზოგადებამდე უნდა მივიდეს მოსწავლე კონკრეტული სამიზნე ცნებებთან მიმართებით. გავეცნოთ ამ მკვიდრ წარმოდგენებსაც. მაგალითად, მოსწავლემ უნდა გაიაზროს, რომ ხელოვნების ნიმუშები სხვადასხვა მიზეზით შეიძლება შეიქმნას და მართლაც ის ქმნის ნამუშევარს, სადაც უნდა გადმოსცეს განწყობა და ემოცია. ხელოვნების ნიმუშების შესაქმნელად ადამიანი იყენებს ხელოვნების ენას, ანუ სახვითი ხელოვნების ელემენტებს და პრინციპებს, და მოსწავლე აი ამ ნამუშევრის შექმნისას იყენებს ფერს, კომპოზიციური განაწილების საფუძველს, ასევე სახვითი ხელოვნების ენას ვიყენებთ არამხოლოდ ნამუშევრის შექმნისას, არამედ ხელოვნების ნიმუშებზე შთაბეჭდილების, იდეის, აზრის გამოთქმისას.
მეორე სახვითი ხელოვნების ტექნიკიდან მისი მკვიდრი წარმოდგენები ხელოვანი მასალას, ტექნიკას, პროცედურას ირჩევს მხატვრული ჩანაფიქრის მიხედვით და ჩვენ შემთხვევაშიც მოსწავლე ქმნის ნამუშევარს და იყენებს ამ დავალების შესაბამის მასალას, ტექნიკის შესაბამის მასალას. Და მესამე სამის ნეცნებების მკვიდრი წარმოდგენები ხელოვნების სხვადასხვა დარგებად დაყოფას განაპირობებს გამოყენებული მასალა, ტექნიკა, დანიშნულება, სახვითი ხელოვნების დარგების ნამუშევრები იქმნება სახვითი ხელოვნების ელემენტების და პრინციპების გამოყენებით, თუმცა თითოეული დარგისთვის რომელიმე ელემენტია მეტად დამახასიათებელი და სწორედ ჩვენ შემთხვევაში ფერი უფრო მეტად დამახასიათებელია. Როგორ მიყვავს მოსწავლე კომპლექსური დავალების პირობიდან ცოდნის განზოგადებამდე, ანუ სამის ნეცნებების მკვიდრი წარმოდგენების გააზრებამდე, როგორ ხდება ცოდნის აგება, რა უნდა გააკეთოს ამისთვის მასწავლებელმა, როგორ უნდა დაგეგმოს სასწავლო პროცესი, ყოველივე ამის გაგებაში დაგვეხმარება აი ეს აქ მოცემული ტაბულა, რომელიც ორ ეტაპად არის დაყოფილი. Პირველი ეტაპი წარმოადგენს კომპლექსური დავალების პირობის და ფორმის გაცნობას. ზოგ შემთხვევაში ისეთ კომპლექსურ დავალებებში, რომელსაც გარკვეული ფორმა აქვს, მაგალითად დიორამა, მაკეტი, ამ ეტაპზე ხდება პირობის გაცნობასთან ერთად აი ამ ფორმის განხილვა. ჩვენ შემთხვევაში დავალების პროდუქტი ეს არის ფერწერული ნამუშევრის შექმნა, რომელიც ჩვენი ქვეცნებაც არის და ამიტომ მეორე პირველი ეტაპიდან კომპლექსური დავალების პირობის გაცნობიდან გადავდივართ მეორე ეტაპზე, რომელიც შინაარსობრივ მხარეს წარმოადგენს, მოიცავს 6 საგაკვეთილო პროცესს და ნაბიჯებადაა ჩაშლილი. თითოეული ნაბიჯისთვის განსაზღვრულია კონკრეტული აქტივობა, ასევე რესურსი, ჩვენ შემთხვევაში არის 6 კლასის გამომცემლობა მერიდიანის გრიფირებული სახელმძღვანელო და ასევე მასწავლებელმა სასურველია შეარჩიოს დამატებითი რესურსი. განხილოთ კონკრეტული აქტივობები და ნაბიჯები, რომლებიც დაეხმარება მოსწავლეს კომპლექსური დავალების შესრულებაში. Პირველი ეტაპი, როგორც ზევით აღნიშნეთ, არის დავალების პირობის და საკვანძო კითხვის გაცნობის ეტაპი. Ამ საკვანძო კითხვამ მოსწავლე უნდა დააფიქროს, როგორ წარმოაჩინოს საკუთარი ცოდნა შესასწავლო საკითხთან დაკავშირებით, როგორ გადმოსცეს ფერწერულ ნამუშევარში განწყობა და ემოცია კომპოზიციით, ფერით და ასმით. მეორე ეტაპი დავალების შინაარსობრივი მხარეა, რომელიც რამდენიმე ნაბიჯშია გაშლილი და ყველა ნაბიჯს აქვს თავისი მაპროვოცირებელი კითხვა, რომელიც აი აქ მწვანე ფერით არის აღნიშნული. კომპლექსურ დავალებამდე მისასვლელი გზის გააზრებაში დაგვეხმარება სამსვეტიანი ცხრილი, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი. პირველ სვეტში წარმოდგენილია სასწავლო რესურსი, სახელმძღვანელოდან პარაგრაფები, რომელიც კონკრეტულ ნაბიჯის თქვათ ქვეცნებას მიემართება, ასევე ტელესკოლიდან გაკვეთილები და სხვა მრავალფეროვანი რესურსი და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენს მიერ შემოთავაზებული რესურსები ეს არის სარეკომენდაციო ხასიათის, მასწავლებელმა თავის საჭიროებაზე დაყრდნობით თვითონ შეუძლია სხვა განსხვავებული რესურსი თქვათ მოიძიოს ან წარმოადგინოს. მეორე სვეტი ეთმობა აქტივობებს, ხოლო მესამე სვეტი ეს არის ერთგვარი გააზრება, ცოდნის კონსტრუირება. Აქ წარმოდგენილია კითხვები, რომლებიც მოსწავლეს დაეხმარება საკითხის გააზრებაში. Ახლა კი განვიხილოთ ნაბიჯები და მისი მაპროვოცირებელი კითხვა, ნაბიჯი პირველი. Როგორ შექმნა სხვადასხვა ტიპის კომპოზიცია და გავანაწილო გამოსახულებები სასურათო სიბრტყეზე. Ამ ნაბიჯში მუშავდება ქვეცნება კომპოზიცია, წარმოდგენილია რესურსი, შესაბამისი ქვეცნების შესაბამისი პარაგრაფები სახელმძღვანელოდან, მოსწავლეს წიგნი გვერდი 16, 17, 22 სურათის კომპოზიცია და გვერდი 18, 19, 26 განსხვავებული კომპოზიციები, გაკვეთილები ტელესკოლიდან და მესამე დამატებითი რესურსი. ნაბიჯის აქტივობა ნომერი 1. მოსწავლეები ეცნობიან, ამოიცნობენ, განიხილავენ სხვადასხვა ტიპის კომპოზიციებს და მეორე აქტივობა მიმართულია უკვე პრაქტიკული გაკვეთილისთვის, ქმნიან ნამუშევრებს სხვადასხვაგვარი კომპოზიციის გამოყენებით.
Ახლა კი წარმოგიდგენთ ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებულ შეკითხვებს, რომელიც როგორც ვიცით, მესამე სვეჩია მოთავსებული. მეექვსე კლასელ მოსწავლეს აქვს გარკვეული წინარე ცოდნა უკვე ქვეცნება კომპოზიციის შესახებ და სწორედ კითხვა: გაიხსენე შენთვის ნაცნობი კომპოზიციური აგების ხერხები ამ წინარე ცოდნის გააქტიურებისკენ არის მიმართული. Შემდეგი ორი კითხვა უკვე სახელმძღვანელოს პარაგრაფებში მოცემულ შინაარსზე დაფუძნებით არის წარმოდგენილი. Ჩვენ აქ წარმოდგენილი გვაქვს ასევე საილუსტრაციოდ სახელმძღვანელოში არსებული მხატვართა ნამუშევრები და ამ ნამუშევრების მიხედვით მოსწავლეები ამ ორ კითხვას სემესტრით პასუხს. Როგორ არის განაწილებული გამოსახულებები სხვადასხვა ნამუშევრების სასურათო სიბრტყეზე, რით განსხვავდება სიმეტრიული, ასიმეტრიული დიაგონალური ფრაგმენტული უსაბნო კომპოზიციები ერთმანეთისგან. Მოსწავლეები ნამუშევრების მხრივ ამოიცნობენ კომპოზიციის აგების ტიპებს, მსჯელობენ კომპოზიციის გადმოცემულ ჩანაფიქსსა და ხასიათზე. Რისი გადმოცემა შეიძლება კომპოზიციით? Ეს კითხვა გარკვეულწილად მოსწავლეებს მიყვანს კომპლექსური თავლების პირობაში დასმული პრობლემისკენ, რომ კომპოზიციით შესაძლებელია სწორედ განწყობის, ემოციის, ხასიათის გადმოცემა. Მეორე აქტივობა, როგორც აღნიშნე, არის პრაქტიკული გაკვეთილები და უნდა აღინიშნოს, რომ ეს ნაბიჯი სამსაგაკვეთილო პროცესია გათვლილი. Მოდი გავეცნოთ ახლა ამ პრაქტიკული, თქვათ, გაკვეთილების აქტივობის პროცედურასა და პირობისეულ ცოდნას კენ მიმართულ კითხვას, როგორ შექმნა სხვადასხვა კომპოზიცია, გავანაწილო გამოსახულებების სასურათო სიბრტყეზე და გადმოცე განწყობა. გადავიდეთ მეორე ნაბიჯზე. Ამ ნაბიჯში მუშავდება ქვეცნება ფერი, მისი მაპროვოცირებელი კითხვა, როგორ გამოვიყენო ფერის თვისებები ნამუშევარში ჩანაფიქრის შესაბამისად. Გავეცნოთ რესურსს, სახელმძღვანელოდან პარაგრაფები 22, 23, 25 გვერდზე, ფერთა ჰარმონია. Აქვე გვაქვს ტელესკოპის გაკვეთილი და ვიდეო YouTube არხიდან. ნაბიჯის აქტივობები: მოსწავლეთა მსჯელობა სხვადასხვა ფერწერული ნამუშევრებში ფერის განწყობის ემოციის შესახებ და პრაქტიკული გაკვეთილი ფერებით თამაში. ეს არის აქტივობა ნომერი 2. რა კითხვებზე დაყრდნობით ვახდენთ ამ ნაბიჯში ცოდნის კონსტრუირებას? Პირველი კითხვა: გაიხსნე რა თვისებები აქვს ფერს, რისი გადმოცემა შეიძლება ფერით. ვიზუალურ მასალაზე დაყრდნობით, ჩვენ ვააქტიურებთ მოსწავლეთა წინარე ცოდნას, იხსენებენ კონტრასტულ მონათესავე ფერებს, თბილს, ცივს და მსჯელობენ ამ ფერების თვისებებზე. Შემდეგი კითხვებია: წარმოდგენილ ფერწერულ ნამუშევრებში რომელი მხატვარი და რა მიზნით იყენებს კონტრასტულ ფერს, რომელი მიმართავს ნასფაგის ტონალურ გადაცვლებს, როგორი განწყობა ემოცია გადმოცემული სხვადასხვა ფერის საშუალებით ნამუშევარში. ეს კითხვები მიმართულია სახელმძღვანელოში მოცემულ საგაკვეთილო შინაარსზე და ილუსტრაციებზე, რომელიც აქაც გვაქვს წარმოდგენილი. მოსწავლეები მსჯელობენ კონკრეტულ ნამუშევრებში ფერით გადმოცემულ განწყობაზე, ხასიათზე. Შემდეგ კითხვას გავეცნოთ: რა ემოციებს იწვევს შენში თვითონ ნამუშევარი? აქ უკვე მოსწავლეები ამ ნამუშევრებით მიღებულ საკუთარ დამოკიდებულებას და ემოციას გადმოსცემენ და რა შემოქმედებითი ამოცანა შეიძლება გადავჭრა ფერის საშუალებით, უკვე აქ ვაჯამებთ მიღებულ ცოდნას. Მეორე აქტივობის კითხვები: როგორ გამოვიყენო შედგენილი ფერები, ნახევარტონები, როგორ გამოვიყენო ნამუშევარში ფერი ჩანაფიქრის შესაბამისად. ეს კითხვები მიმართულია საგაკვეთილო პროცესის აქტივობისკენ, რომელიც პრაქტიკული გაკვეთილია. ეხლა განვიხილოთ მესამე ნაბიჯი, სადაც მუშავდება ქვეცნება ფერწერის ტექნიკა. Როგორ გამოვიყენო ფერწერის ტექნიკის შესაძლებლობები ნამუშევრის შესაქმნელად? რესურსები სახელმძღვანელოდან 24, 25, 26 გვერდზე ფერწერული მონასმი და ასევე გვაქვს წარმოდგენილი მხატვართა ნამუშევრების ელექტრონული მისამართები, რომლებიც დაეხმარება მოსწავლეს აი ამ ქვეცნების გააზრებაში.
Activoba, მოსწავლეთა მსჯელობა ფერწერის ტექნიკის მახასიათებლებზე, მონასმის თავისებურებასა და ხასიათზე, სხვადასხვა მხატვრების ნამუშევრების მიხედვით და მეორე აქტივობა აქაც პრაქტიკული გაკვეთილია. სამიზნეცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებული შეკითხვები ვაქტიურებს წინარეთმცოდნას მონასმთან დაკავშირებით და მონასმის ტიპებთან დაკავშირებით, სადაც მოსწავლეები გაიხსენებენ თუ რა იციან მონასმის შესახებ და სწორედ აი ამ წინარეთმცოდნის განსაზღვრის და თქვათ წინარეთმცოდნის გამოვლენის შემდეგ უკვე ვიწყებთ იმ ცოდნის დაშენებას, რომელიც გვინდა ჩამოვყალიბოთ მოსწავლეს ფერწერის ტექნიკასთან მიმართებით. შემდეგი კითხვები: როგორ მონასმებს იყენებენ მხატვრები წარმოდგენილ ნამუშევრებში, რა ხასიათს ქმნის სხვადასხვა ტიპის მონასმი ფერწერულ ნამუშევარში. ეს კითხვები აქაც ეფუძნება საგაკვეთილო შინაარს და ილუსტრაციებს, რომლებიც გაკვეთილშია შემოტანილი და ჩვენ ამ დოკუმენტში გვაქვს წარმოდგენილი. მოსწავლეები მსჯელობენ სხვადასხვა ტიპის მონასმით მიღებულ გარკვეულ ხასიათზე და განიხილავენ, თუ რა ტიპის მონასმით ახერხებენ მხატვრები აი ამ ნამუშევრებში ხასიათის განწყობის გადმოცემას. მეორე აქტივობის კითხვები, რომლებიც პრაქტიკული გაკვეთილია: როგორ შევქმნა სხვადასხვა ტიპის მონასმი და გამოვიყენო ნამუშევარში განწყობის შესაქმნელად. ამრიგად განიხილეთ სამივე ნაბიჯი, რომელიც დავალების კრიტერიუმებისკენ იყო მიმართული. მოდი კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს დავალების კრიტერიუმები: მოსწავლეს უნდა შეექმნა ფერწერული ნამუშევარი და გამოიყენებინა ამისთვის კომპოზიციური განაწილება და ფერი და პრეზენტაციის დროს ხაზგადმი წარმოაჩინე ნაწილში გვაქვს რა ტიპის კომპოზიცია შექმენი, როგორ გამოიყენე ფერი, როგორ გამოიყენე ფერწერის ტექნიკა და ჩვენ თითოეული ნაბიჯი დავუთმეთ სწორედ ამ ქვეცნება კრიტერიუმის განხილვას. ახლა სწორედ დგება ის ეტაპი, ანუ ფაქტობრივად მესამე ეტაპი, როდესაც უკვე მოსწავლე იწყებს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას და ქმნის შემოქმედებით პროდუქტს. დავალების შესრულების შემდგომი ეტაპი ეთმობა შემოქმედებითი პროდუქტის წარდგენას, პრეზენტაციას, სადაც მოსწავლემ უნდა წარმოაჩინოს საკუთარი ცოდნა შესასწავლ საკითხთან, სამიზნეც ნებებთან მიმართებით. ახლა ჩვენ ნახავთ ცხრილს და ამ ცხრილის მარჯვენა სვეტში მოთავსებული წარმოდგენილია კითხვები, რომელიც გვეხმარება გავიგოთ, თუ რა გზა გაიარა მოსწავლემ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში, რა გამოცდილება დააგროვა, რა გაუჭირდა. ასევე ეს კითხვები მოსწავლეს საშუალებას აძლევს, რომ ვთქვათ საკუთარი თავის რეფლექსია გააკეთოს და ამასთან განაზოგადოს მიღებული ცოდნა. გავეცნოთ კითხვებს, აღწერე როგორ წარიმართა დავალებაზე მუშაობის პროცესი, აღწერე რა პროდუქტის შექმენი, შეძელი თუ არა ჩანაფიქრის შესაბამისად ემოციის განწყობის გადმოცემა ნამუშევარში და როგორ გამოიყენე ამისთვის მხატვრული ხერხები, როგორ კომპოზიციას, ფერს და მონასმებს გამოიყენებდი სხვაგვარი განწყობის გამოსახატად, რას გააკეთებდი განსხვავებულად ახლიდან რომ იწყებდე კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას, მსგავსი ფორმის ან შინაარსის დავალება სხვა დროს თუ შეგისრულებია, შენი აზრით რით გავს და რით განსხვავდება შენი დავალება თანაკლასელების ნამუშევრებისგან. ჩვენს მიერ განხილული კითხვები ასევე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დავადგინოთ მოსწავლეების ცოდნის დონე ეროვნული სასწავლო გეგმის ტაქსონომიის მიხედვით. გავეცნოთ ან გავიხსენოთ ახლა ეს ტაქსონომია, რომლის დონეებიც არის პრესტრუქტურული, უნისტრუქტურული, მიმართებით, მულტისტრუქტურული, მიმართებითი და აბსტრაქტული დონე. ყველაზე დაბალი დონე, ეს არის პრესტრუქტურული დონე, სადაც მოსწავლეს საკითხთან დაკავშირებით არ აქვს რელევანტური ინფორმაცია. მოსწავლეს აქვს მხოლოდ ერთი არასტრუქტურებული ასოციაცია წარმოდგენა განსახილვა საკითხთან დაკავშირებით, ეს არის უნისტრუქტურული დონე. მულტისტრუქტურულ დონეზე მყოფ მოსწავლეს აქვს მხოლოდ რამდენიმე ერთმანეთთან დაუკავშირებელი უსისტემო ასოციაცია წარმოდგენა განსახილვა საკითხთან დაკავშირებით. ანუ ამ დონეზე მყოფი მოსწავლე ვერ ამთლიანებს თავის ცოდნას და ამ გამთლიანებული ცოდნით ვერ აკეთებს კავშირებს და შესაბამისად მულტისტრუქტურულ დონეზე მყოფია. მიმართებითი დონე მოსწავლეს ესმის განსახილველი საკითხის არსი, ხედავს ურთიერთ მიმართებებს საკითხთან დაკავშირებულ არსებით სტრუქტურულ ერთეულებს შორის. და ყველაზე მაღალი დონე
abstractuli, măstăule, sigur, se ulat, acus gazrebuli, sakit, kis arsi, arsobrimi, mahasia teblebi, rați masam, codnis, canzuka de pisa de misi, decontextualizire pis, schwam scaus, magali tepten, ședarebi, sașuale, pesațleus, ukaușreps, canza, hilua, sakit, reps, acutar, pirat, camut, stilebas. Ca să ahuda gamuha nebit helone, pașa, șemokma de biti producti, scad, șekmises, abstractul donezem, opa musaulem, șeileba, rața. Calculul საკუთარი გამოცდილებით camut stile, poate, șecunas namușeoare, antucat ragat sacutari, heduat armoat, ginos, daim scelo samaze, amestan, antucat tehnica asta mi-a martebit, ce s-a zlebelierom, antucat ragat experimente, bicat aros, asebe unda harinis nesrom, titoli am don, titoli este done, titoli am done și must aule, concret o samis nesnebepta mi-a martebit paste, banu, ceven complexul. Tavale pe conta cansașului, sami nețneba, dar mustaulește pasă pistrost, ori da, aiam samțneba, sami nețneba, dar mi-ar trebui ceva pasă pe mustaulește. Tavu prunde tisel kithwebs, da, am kithwebs mi-ar trebui, ori da, aiam doneptan, ganvihilote, haiz rocoraris. Ai tu dava curde, ai kithwebs mustaulește hazlevs, ori da, gamuavlinos, magalis hazrovno, unarebida, erti donidan, miori donize gada. Uite, să este o tamkitrobse, pasuris gatsemit. Magaltat, locul compoziției, spersta, munas, meps, camui, renebdi, schwagari, gans, obis, camus, hahatat. Ai must avea suca, șek, mdilia, complexul, tavale, bada, gadmucemul, iakragat, compozițiul, iakibis, herhet, tatukata, perit, rad, gargo, uligans, obamagram, ce n-am kitruit, vubit, gaptrom, ai smiri, bulit, sot, na gamut, stileba, akide, schwa problem, iskate, sadrolat, camui, renos. Am asta nertat, kat, ce n-i azrit, rit, caus, დარით განსხვავდებაშენი დავალება თანაკლასელების ნამუშევრებისგან აქ უკვე მოსწავლე ადარებს თავის ნამუშევარს აკეთებს რეფლექსიას თქვა საკუთარი თავის შეფასებასაც unda aghinishnos rom ais solo tvkat ais shedegebis taksonomia asebe gvazlebs imis sashualobas rom ara marto shevafasot mosstavli aramit gamsazghvot tu ra natsilshi romo samis netsnebastan mimartebit sajiroebs is dakhmarebas da ganvitarebas დასკვნით ნაწილში ჩამოვაყალიბოთ რეკომენდაციები, რომელიც ეყრდნობა ეროვნული სასწავლო გეგმის მთავარ ღირებულებებს, მთავარ ხუთ პრინციპს, რომლის გათვალისწინებითაც უნდა დავგეგმოთ და წარმართოთ სასწავლო პროცესში. Პირველი ის არის აქტიური სწავლა, როდესაც მოსწავლე აქტიურად ჩართული სასწავლო პროცესში, მათი შინაგანი მოტივაცია მაღალია, ჩვენს მიერ სწორად დაგეგმილი სასწავლო პროცესი სწორად უზრუნველყოფს აი ამ მოტივაციის ამაღლებას და მოსწავლეთა ჩართულობას აი ამ სასწავლო პროცესში. წინარე ცოდნაზე დაყრდნობით ახალი ცოდნის კონსტრუირება, სწავლების პროცესში აუცილებელია, რომ განსაზღვროთ მოსწავლეთა წინარე ცოდნა, რადგან მასზე დავაშენოთ რაღაც გარკვეული ცოდნა, წავიყვანოთ მოსწავლე ნაცნობიდან უცნობისკენ. Მოვახდინოთ ცოდნის კონსტრუირება. Სწავლის სწავლა, სადაც ყურადღებას ვამახვილებთ არა მხოლოდ იმაზე, თუ რა ისწავლა მოსწავლემ, არამედ როგორ, ვთქვათ, როგორ მიდის სწავლის პროცესი, როგორ ვასწავლით მოსწავლეს სწავლას, ვუვითარებთ მათ მეტაკოგნიტურ უნარებს. Შემდეგი რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ცოდნის სამი კატეგორია და სწორედ ცოდნის სამ კატეგორიაზე დაყრდნობით განვიხილეთ ჩვენ კომპლექსური დავალების ყველა ნაბიჯი, რომელიც ზევით შემოგთავაზეთ. Მოსწავლე არამარტო ფლობს რაღაც ფაქტობრივ ცოდნას კონკრეტულ საკითხთან, სამის ნეცნებასთან მიმართებით, არამედ გააზრებული აქვს მისი შინაარსი და მიზან მიმართულად შეუძლია მისი პროცედურაში გამოყენება. Აი მაგალითად მოსწავლე მიცის ფერი, მისი თქვათ ფერის თვისებები, თქვათ ნაბი ერთად ნაბიჯი ჩვენ განვიხილეთ კონკრეტული თქვათ მხატვრების ნამუშევრები, სადაც ვისაუბრეთ ფერის თვისებებით, როგორ ახერხებენ მხატვრები აი ამ განწყობის ემოციის რაღაცა გარკვეული პრობლემის გადაჭრას და შემდეგ უკვე აი ამ მიღებული ცოდნის საფუძველზე მეორე აქტივობა დავგეგმეთ სწორედ პროცედურა, აი ეს გარკვეული მიღებული ცოდნა გადმოვიტანეთ პროცედურაში და მოსწავლე პრაქტიკულ დავალებას, ვთქვათ, პრაქტიკულ გაკვეთილზე შექმნა ნამუშევარი, სადაც ფერით უკვე შეძლო განწყობის გადმოცემა.
შემდეგი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ორგანიზება და ურთიერთდაკავშირება. Მოსწავლემ უნდა შეძლოს სხვადასხვა საკითხების შესახებ ცოდნის ურთიერთდაკავშირება. Ამის საუკეთესო საშუალებაა სწორედ კომპლექსური დავალება, რომელიც სამიზნეცნებებთან მიმართებით მოსწავლის ცოდნას აერთიანებს და ერთი დავალების ფარგლებში ამ ცოდნას უკვე წარმოაჩენს. Აუცილებელია სწავლასწავლების პროცესში და სასწავლო პროცესის დაგეგმისას გავითვალისწინოთ ინკლუზიური განათლება და დიფერენცირებული მიდგომები. Არც ერთი მოსწავლე უნდა დარჩეს სასწავლო პროცესის მიღმა. Რას ნიშნავს ეს? Ზოგადად, ამისთვის მასწავლებელმა უნდა განსაზღვროს მოსწავლის საჭიროებები, შესაძლებლობები და აქედან გამომდინარე დაგეგმოს სასწავლო პროცესი. Სწორედ ეს მოიაზრება დიფერენცირებულ მიდგომაში. Recomandațiile განმავითარებელი შეფასებისთვის სწავლება და შეფასება არ არის ერთმანეთისგან მკვეთრად გამიჯნული პროცესი. Არამედ თანადროულად უნდა მიმდინარეობდეს, მიმდინარე განმავითარებელი კომენტარი გვაძლევს მოსწავლეთა განვითარების საშუალებას, ხოლო შემაჯამებელი განმავითარებელი კომენტარი განახებს სადამდე მივედით, რა შედეგები აქვს მოსწავლეს კონკრეტულ ქვეცეს სამიზნეცნებასა და საკითხ თან მიმართებით. Როგორ უნდა შეირჩეს სასწავლო რესურსი საგნისთვის? Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ სახელმძღვანელო არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი რესურსი და ამასთან ერთად მასწავლებელი რესურს გეგმავს, რესურს არჩევს სწორედ იმის მიხედვით, თუ რა საკითხს, რა კრიტერიუმს ამუშავებს ამ რესურსის საშუალებით და რა აქტივობების პროცესში იყენებს ამ რესურსს. Საყვით და გამოყენებით ხელოვნებაში დიდი მნიშვნელობა ენიჭება ვიზუალურ მხარეს, შესაბამისად მრავალფეროვანი რესურსი მოსწავლეებს დაეხმარება საკითხის უკეთ გააზრებაში. Რა მნიშვნელობა ენიჭება მშობელთა ჩართულობა სასწავლო პროცესში? Მოდი ნახოთ. Მშობელი აფასებს, რამდენად ერთვება მოსწავლეს სწავლასწავლების პროცესში, რამდენად კომფორტულად გრძნობს თავს. თუმცა მშობელთა ჩართულობა უზრუნველყოფს თავის მხრივ მოსწავლეებში მოტივაციის ამაღლებას და მათ ჩართულობას, აქტიურ ჩართულობას სასწავლო პროცესში. Აი, სწორი კომუნიკაცია გარკვეულწილად ამ ყველაფერს უზრუნველყოფს, მით უმეტეს ცეთ კომპლექსური დავალებებზე დაფუძნებული სწავლება საკმაოდ ახალია ჩვენ სისტემაში და ამ იდეის და დავალების იდეის გაგებას ემსახურება სწორედ მშობლების ბარათები, სადაც კონკრეტულად არის ჩამოყალიბებული თუ რა დავალების პროდუქტს ქმნის მოსწავლე, რა რესურსებს იყენებს აი ამ პროდუქტში და გარკვეულწილად მშობლები ფლობენ ყველა ინფორმაციას მათი შვილების სასწავლო პროცესის შესახებ. Რეკომენდაციები დისტანციური სწავლებისთვის, რომელიც დღესდღეობით ჩვენთვის ძალიან აქტუალური თემაა. Რა გვეხმარება დისტანციური სწავლების პროცესში? Ისევ და ისევ ჩვენს მიერ სწორად გააზრებულად დაგეგმილი სასწავლო პროცესი, ანუ სასწავლო კურიკულუმები, რომლის მოდიფიცირებაც შეიძლება ვთქვათ საჭიროებისამებრ და გარკვეულწილად ხელოვნებით ახვით და გამოყენებით ხელოვნებაში ეს დისტანციური სწავლება შეიძლება დადებითი კუთხით გამოვიყენოთ, რადგანაც ჩვენს ხელთ არის საგაკვეთილო ვთქვათ ონლაინ გაკვეთილებზე მთელი ინტერნეტ რესურსების ბანკი და სწორედ აი ეს მრავალფეროვანი რესურსი შეიძლება გამოვიყენოთ რაღაც საინტერესო აქტივობების დაგეგმის და ვთქვათ ინტერაქციული გაკვეთილის წარმართვის პროცესში. Და რაც გულისხმობს სკოლის საორგანიზაციო კულტურა. Ეს არის ისევ და ისევ თანამშრომლობაზე დამყარებული ურთიერთობა და გარემო. ჩვენი გზამკვლევი დასასრულს მიუახლოვდა. Მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და გემშვიდობებით.